რამოდენიმე ათეულ ახალგაზრდას ჰქონდათ პროტესტი საწვავის გაზრდილფასთან დაკავშირებით, რასაც მოყვა ავტობანის გადაკეტვა. პირველ რიგში ჩვენ შევთანხმდით, რომ მიუხედავად იმისა, რომ გამოხატვის თავისუფლება ისიც უნდა იყოს გარკვეულ ჩარჩოებში და პროტესტი არ უნდა ცდებოდეს კანონის დარღვევას და არ უნდა უქმრიდეს დანარჩენ მოსახლეობას გადაადგილების შეზღუდვას. ძალიან ადეკვატური, ძალიან კარგი ახალგაზრდები არიან, ჩვენ არასდროს არ გაურბივართ მოსახლეობასთან თავიანთი გამოწვევებიდან გამომდინარე შეხვედრებს. არის ძალიან ფაქიზი, ძალიან გრძნობიარე თემა, რომელიც ძალიან კარგად აცნობიერებენ, რომ არ არის მხოლოდ ერთ ქვეყანაზე და ერთ ხელისუფლებაზე დამოკიდებული. ეს არ არის მარტო ქვემო ქართლის პრობლემა, დღეს სხვადასხვა მხარეებშიც იყო მსგავსი აქციები და თუკი არის ერკეტი და მექანიზმი იმისა, რომ დაბალანსდეს და შედარებით უფრო უმტკივნეულოდ ჩამოყალიბდეს და ფორმირდეს საწვავის ფასი, გვექნება დამატებითი ინფორმაცია და ამ ინფორმაციებს გაუცვლით.